მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მივესალმები ministrobis candidatebs. ბატონო ირაკლი, მე კარგად მახსოვს თქვენი დადებითი მიდგომა და ეფექტური ხედვები სამოქალაქო ინტეგრაციასთან დაკავშირებით. Premier-ministrobis dros, etnikuri umtsesobebis da religiuri umtsesobebis integratsiasan dakavshirebis zustat tkveni premierobis periodshi daiqo sabchota periodshi dazarebul dazianebul dazarebuli religiebis dafinanseba da zalyan mishnolovani iqo religiebis ganvitarebistvis zogadat samokalko integratsia aris umnishnolovanesi mimartuleba tanasori საზოგადოების სამოქალაქო საზოგადოების შექმნისთვის და ამ მიმართულებით ბევრი ჩვენი მთავრობის პირობებში ბევრი მნიშვნელოვანი პროექტები განხორციელდა, ბევრი მნიშვნელოვანი პროექტები მიმდინარეობს. ერთ-ერთი ამ დიდი სტრატეგიის კომპონენტის შედეგად ასობით კარგად მომზადებული სახელმწიფოებრივად მოაზროვნე და ენის მცოდნე ახალგაზრდების თაობა გაიზარდა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვიფიქროთ ამ ახალგაზრდების რეალური ჩართულობის მიმართულებით და დასაქმების მიმართულებით, რა შეიძლება გაკეთდეს. ეს არის თემა, რომელიც აწუხებს ჩვენ ახალგაზრდობას და ზოგადად მე მაინტერესებს თქვენი გეგმა და ხედვა სამოქალაქო ინტეგრაციის მიმართულებით. დიდი მადლობა.